გამარჯობა, ჩემო კარგებო. ესე იგი, ამ ბოლო ერთ თვეში იმდენი პოსტი იყო კიტრებზე, რომ გადავწყვიტე რაღაც ვიდეო ჩავწეროთ და იდოს მათთვის, ვისაც ეს აწუხებს. ესე იგი, მე უკვე ჩაგიწერეთ ვიდეო, რომ კიტრები იყოფა ჯიშებზე და ჰიბრიდებზე. და ასევე კიტრები იყოფა პართენოკარპებზე, ანუ თვითდამტვერვადებზე და ფუტკრის მიერ დამტვერვადებზე რა. ჯიში შეიძლება იყოს თვითდამტვერვადიც გამოყვანილი. და ჰიბრიდების უმეტესობა არის თვითდამტვერვადი. ესე იგი, რაზე წერტ ყველა? იმაზე, რომ კიტრი ყვავილობს, სულ აქვს მამალი ყვავილები და ნაყოფს არიკეთებს. ეს არის ძველი ჯიშების მახასიათებელი, ასე რომ ვთქვათ რა, ჯიშობრივი თვისება. ან დაავადება და არაფერი. როცა უკვე გვაქვს ჩვენ ლაპარაკი რაღაც დეფიციტზე და რო უწერს ბევრი კომენტარებში, რომ აი კვება აკლიაო, ხო? კვების დეფიციტი გამოიხატება პირველ რიგში ფოთოლზე. აი ნახეთ, ოდნავ სიყვითლე გარშემო დაკრავს, ცოტა კალიუმი აკლია, ოდნავი, სულ ოდნავი დეფიციტი აქვს აზოტის, იმიტომ რომ არ არის ძალიან მუქი მწვანე ფოთლები, არის ცოტა ისე ბაცი ფერის, მაგრამ ეს შეიძლება იყოს იმის გამოც, რომ ნაწილობრივ კი არა, უმეტესად ჩრდილშია. ასე რომ ის, რომ კიტრი ყვავილობს, ძირითადად აქვს მამალი ყვავილი, ანუ მამალი ყვავილია ის, რომელსაც ახეს ყუნწი და ყვავილი. დედალი ყვავილი არის ის, რომელსაც ჯერ მოდის ნაყოფი და აი ხა გაჩვენებთ და მერე მოდის ყვავილი. აი დედალი ყვავილი. თქვენ კიტრს რომ კონდეს დამტვერვის პრობლემა და მიკროელემენტების დეფიციტის პრობლემა და მაკროელემენტების, რა თქმა უნდა, ფოთოლზეც დაეტყობოდა და მეორე ეს ერთი, აი ეს კიტრი არ განვითარდება. ანუ თუ არ დაიმტვერა, კი თავიდან ჩაისახა პატარა კიტრი, ზედ თავზე ყვავილი აქვს, მაგრამ თუ არ დაიმტვერა, დამტვერვა არ შეიძლება მარტო იმის გამო არ მოხდეს, რომ ვთქვა, ფუტკარი არ მივიდა. კი, ეგეც არის ხოლმე, იმიტომ რომ აიღებენ ხოლმე და ამ ძველ ჯიშებს რგავენ სათბურში. ხო, და რა თქმა უნდა სათბურში ფუტკრები არ ყავთ და ვერაფერი ვერ დამტვერავს, ხო, და იქ დაუმტვერავი ეს კიტრი აღარ განვითარდება, აღარ გაიზრდება. მაგრამ არის ის, რომ არის ბორის დეფიციტი, ან სხვადასხვა მიკროელემენტების დეფიციტი, რის გამოც მტვერი არ არის აქტიური და ვერ მტვერავს აი ამ ყვავილს და შემდეგი განვითარება არ ხდება. თუ გაქვთ ასეთი ბევრი პატარა, ესე იგი, თუ გაქვთ ასეთი ბევრი პატარა კიტრუკები, რომლებიც არ ვითარდება, ჭკნება და ფუჭდება, ესე იგი არის პრობლემა დამტვერვის ან კვების. დამტვერვის პრობლემა შეიძლება იყოს ასევე ტემპერატურის და ტენიანობის გამო. მაღალ ტენიანობაში მტვერი წებდება ესე და ვერ მტვერავს, ვერ ანაყოფიერებს. დაბალ ტემპერატურებზეც მტვერი არ არის გამნაყოფიერებელი, ასე ვთქვათ, ყვავილის. შესაბამისად, უნდა რეგულიროთ ტემპერატურა, ბორი მიაწოდოთ კარგად, როცა ესენია ესე პატარა კიტრები გიჭკნებათ, ტენიანობა არეგულიროთ და თუ ფუტკარ დამტვერვადი არის ჯიში, უნდა იყოს მწერები, ხო, იქ სადაც ყვავილობს კიტრი, რომ დაიმტვეროს. ეხა როცა გვაქვს ბევრი დედალი ყვავილები, არ გვაქვს აი მამალი ყვავილები, ბოდიში, ცრუ ყვავილებს რომ ეძახით, არ გვაქვს ასეთი კიტრები და გვაქვს აი ესეთი ბევრი ყვავილები. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, ეს ძველი ჯიშებისთვის ჩვეულებრივი ამბავია. უბრალოდ რითი შეიძლება დავაჩქაროთ დედალი ყვავილების გამონასკვა რა, სხვით ფორმირებით. მე უკვე გითხარით, რომ აი ამ ძველი ჯიშების და ნესვისაც იგივენაირად არის გენეტიკური, ასე ვთქვათ, მახასიათებელი ის, რომ ცენტრალურ ღეროზე იკეთებს, აი ნახეთ, ეს მამაჩემის ბუსტანია, მე არ ვერევია, გარსხლავ არ ვაფორმირებ. ცენტრალურ ღეროზე იკეთებს სულ იმას, რა ქვია, მამალ ყვავილებს, ცრუ ყვავილებს. დედალი ყვავილების ჩასახვა ძირითადად იწყება ნამხრევებზე. ანუ თქვენ პატარაობიდანვე უნდა მიცეთ სტიმული ნამხრევის განვითარებას. როგორ? ჩვეულებრივად ცენტრალური ღერო გადაჭერით 40 სანტიმეტრზე, 35 სანტიმეტრზე და წამოვა ნამხრევები, ხო? უფრო მეტ დედალ ყვავილებს გაიკეთებს მეორად ნამხრევებზე. ანუ აი ეს ნამხრევი კიდე რო გაიკეთებს ნამხრევს. აი იმაზე უყურეთ ვიდეოს. კიტრის ფორმირებაზე და დეტალურად ხსნი ამას. ანუ ეს პრობლემა არ არის.
ეხა ადამიანი და ბუნება ზოგს არ მოწონს. თანამედროვე ჰიბრიდების გემო მოწონს აი ამ ძველი ჯიშების გემო და მაგ შემთხვევაში თუ გინდათ რომ მოსავლიანობა გაზარდოთ, კიტრი მოასწროს რაღაც ნაყოფის მოცემა სანამ დაავადდება, იმიტომ რომ ძველი ჯიშები ასევე ძალიან სენსიტიურები არიან პერონოსპოროზზე, ნაცროვან სოკოებზე და სხვა დაავადებებზე, თუ გინდათ რომ მალე მიიღოთ მოსავალი, მაშინ თავიდანვე დაიწყეთ სხვა, თუ არა და აცადეთ და როცა იქნება აი ესე მიიღებთ ცოტა მოსავალს და რა თქმა უნდა ეს ვერაფრით ვერ შეედრება ჰიბრიდის მოსავალს, რომელიც თითქმის ყველა ნამხრევ შეეხა გაჩვენებთ. აქ უკვე ამ ჰიბრიდებზე დაიკრეფა უბრალოდ. ყველა ნამხრევში იკეთებს ერთს ან ორ კიტს, აი ნახეთ. ყველა ნამხრევში აქვს კიტრები. ამიტომ მე გირჩევთ, რომ ნელა შეეშვათ ამ ძველ ჯიშებს. თქვენთვის თუ გინდათ რამოდენიმე ცალი დატოვოთ გემოსთვის, მაგრამ სამწნილეთ იქნება ეს თუ რაღაც გასაყიდად მითუმეტეს და ეს თუ ბიზნესია თქვენი, უკვე გადახვიდეთ ჰიბრიდებზე, რომლებიც არიან თვით დამტვერვადი, არ ჭირდებათ არც მწერები, ყველა ნამხრევში იკეთებენ ძირითადად დედალ ყვავილებს, აი ასეთებს. მოსავლიანობა ბევრად მეტი აქვს, დაავადებების მიმართ ამტანობა ბევრად მეტი აქვს. არ გეგონავთ რომ მარტო ჰიბრიდები არის, სხვათა შორის ასეთები არიან, უკვე ჯიშებიც არის გამოყვანილი, რომლებსაც უმეტესწილად აქვთ მამალი, ესა დედალი ყვავილები, ანუ ნაყოფს იკეთებს უმეტესწილად. აი ეს არის ჰიბრიდი, ეს არის ჯიში, ჩაწერილი მაქვს სადღაც 1-2 კიტრს იკეთებს იღლიაში. სულ თითქმის იკეთებს დედალ ყვავილებს. ცენტრალურ ღეროზე მიდის ამის ფორმირებაც და საკმაოდ დიდ მოსავალს იძლევა. უბრალოდ იყიდეთ რამოდენიმე სახეობა კიტრების, ჰიბრიდებისაც და ჯიშებისაც. წაიკითხეთ, რომ ამ ჯიშებს და ჰიბრიდებს აქვს ამტანიანობა იმ დაავადებების მიმართ, რაც თქვენთან გავრცელებულია. აქვს უფრო ძირითადად დედალი ყვავილედები და იმის შემდეგ შეიძინეთ, გამოცადეთ გემოები და უკვე დაამკვიდრეთ თქვენ ბოსტანში ის კარგი ჯიშები თუ ჰიბრიდები, რომელიც თქვენ მოგეწონებათ. ისევ და ის, თუ ძველი ჯიშები მაინც გირჩევნიათ, აი ასეთი რეზულტატისთვის შეგუებული იყავით, რომ იქნება სულ დედალი ყვავილები და აქა-იქ მამალი ყვავილები, თუ თავიდანვე არ დაუწყეთ ფორმირება. ეხა დაიწყებს ზოგი, სხვა აღარ გამიგია კიტრისო და ნუ იმიტომ არ გაგიგიათ, რომ ისედაც იძლეოდა მოსავალს და ეხა თუ გინდათ რომ დააჩქაროთ ეს ყველაფერი, გასხალით. თუ გინდათ რომ კიტრი უფრო დიდი ხანი იყოს ჯამრთელი, რა თქმა უნდა ქვედა დაავადებული ფოთლები სულ უნდა აჭრათ, აფორმიროთ და ეს უნდა ხდებოდეს რეგულარულად. ეს იყო ჩემო მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. რითი გავზარდოთ ნაყოფიერება კიტრის გითხარით, თუ არის ფუტკარდა მტვერვადი, უნდა იყოს გარეთ, მწერები მტვერავდეს მუდმივად, ტენიანობა, რწყვა, ბორის დეფიციტს თუ განიცდიან, ეგრევე მიხვდებით, რომ აი ეს დედალი ყვავილედები არ განაყოფიერდება და დაჭკნება, მიუხედავად ყველა კარგი პირობისა. ესე იგი, უნდა იფიქროთ, რომ ბორის დეფიციტი აქვს და ამაზე რო არ იფიქროთ, ბორი რეგულარულად მიაწოდეთ ხოლმე 2-3 ჯერ მაინც წელიწადში რა, და იქნება კარგად. აბა წავედი, კარგ მოსავალს გისურვებთ. მე მაინც უპირატესობას ვანიჭებ გემოთი ძველ ჯიშებს, მაგრამ მოსავლიანობაში და დაავადებების ამტანობაში ჰიბრიდებს არაფერი შეეძლება. აი აქ არის ჰიბრიდი, სულ მწვანე, გვერდზე არის აი ეს ჯიში ძველი, სულ გაყვითლებული და დაავადებული რა, ერთი და იგივე ბოსტანში. ანუ ბევრად ამტანი არის ჰიბრიდები და დასვენებული იქნებით ამ მუდმივად დაავადებებისგან.